ეს არის ახალი 12-ზე, პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეები. დაუბრუნდით ტრაგიკული შემთხვევა ვისკონსინის შტატში, ქალაქ მილუოკის გარეუბანში ინდურ სამლოცველოზე შეარაღებული თავდასხმის შედეგად 6 ადამიანი დაიღუპა, 3 კი მძიმედ დაშავდა. დაღუპულთა შორისაა თავად თავდამსხმელიც, რომელიც პოლიციასთან ორმხრევის როლის შედეგად დაიღუპა. სამართალდამცველებმა მომხდარს ადგილობრივი ტერორიზმის კვალიფიკაცია მიანიჭეს. გამოძიებაში უკვე ჩაერთო ფედერალური საგამოძიებო ბიურო. ტრაგედიის ადგილი სამართალდამცველებს ამდრომდე გადაკეტილი აქვთ. თავდასხმა გუშინ ადგილობრივი დროით დილის 11-ის ნახევარზე მოხდა. ახალგაზრდა შეიარაღებული მამაკაცი ქალაქ მილუოკის გარეუბანში ინდურ ტაძარში შეიჭრა. თავდამსხმელი მღვდლის ოთახში შევიდა და იქ ოფიცერის ზურგიდან გაუხსნა ამბროს. მისკენ ერთი ახალგაზრდა მამაკაცი წავიდა, რომელსაც თავში ესროლა. სროლის დროს მომლოცველების ნაწილი დარბაზში ლოცულობდა. თავდამსხმელმა 6 ადამიანი სასიკვდილოდ დაჭრა, მათ შორის ტაძრის წინამძღვარი და მღვდელი. ბოროტმოქმედმა შემთხვევის ადგილზე მისულ პოლიციელებსაც გაუხსნა ცეცხლი. ორმხრივის როლის დროს იგი პოლიციელის ტყვიას ემსხვერპლა. გარდაცვლილ სხეულზე სვირინგები აღმოაჩნდა, რამაც გამომძიებლები ტერორიზმში დააეჭვა. We're treating this as a domestic terrorist. ამ ინციდენტს ადგილობრივ ტერორისტულ აქტად განვიხილავთ. მილუოკის პოლიციის გამოძიებაში ფედერალური საგამოძიებო ბიურო ეხმარება. ტერორიზმში ეჭმიტანილის ბინაობა არ ხმაურდება. ცნობილია მხოლოდ ის, რომ მისი სახლი სამართალდამცველებს ალყაში აქვთ მოქცეული. ინდურ ტაძარში მომხდარმა ტრაგედიამ ინდური საზოგადოება აღაშფოთა. It's very sad. ძალიან სამწუხარო ამბავი მოხდა. ვერასდროს არ მოვიდგენდი, რომ ჩვენს ტაძარში, სადაც ხალხი სალოცავად მოდის, ოდესმე მსგავსი ტრაგედია მოხდებოდა. ინდური საზოგადოება მთელ მსოფლიოში შეძრწუნებული ამ ტრაგიკული ამბით. ეს შოკის მომგვრელი ამბავი რელიგიურ ადგილას მოხდა, როდესაც მორწმუნეები ლოცულობდნენ. თავდამსხმელი უცხოელი იყო, მსგავსი ზღს არ ვიმსახურებთ. მილუოკის მიდამოებში სულ 3000-მდე ინდური ოჯახი ცხოვრობს. რელიგიური სამოსის გამო მათ ხშირად მუსლიმანება დაღიქვამენ. შეერთებულ შტატებში მცხოვრები ინდოელების მიმართ აგრესიამ და თავდასხმის ფაქტებმა განსაკუთრებით 11 სექტემბრის შემდეგ იმატა. და კიდევ ერთი თავდასხმა, 6 თურქი ჯარისკაცი დაიღუპა, 15 კი დაიჭრა თურქეთის სამხრეთ-აღმოსავლეთით, საკონტროლო-გამშვებ პუნქტზე ქურთების თავდასხმის შედეგად. ქურთმა მეამბოხებმა სამხედროების პოზიციებს პროვინცია ჰაკარისთან შეუტიეს. პროვინციის გუბერნატორი ორჰან ალი მოღლუ აცხადებს, რომ დაღუპულია 6 ჯარისკაცი, სოფლის 2 მკვიდრი და 11 ქურთი თავდამსხმელი. შეტაკების შემდეგ ამბოხებულთა დევნა უკვე ავიაციით გაგრძელდა. BBC-ის ინფორმაციით, რამდენიმე ათასი ამბოხებული ქურთისტანის სახალხო პარტიიდან უკვე თვეები არაყის ჩრდილოეთ საფარებს თავს. ოფიციალური ანკარის ცნობით დაახლოებით 200 ქურთი ამბოხებული თურქეთში სწორედ ერაყიდან გადავიდა. მხოლოდ წელს ქურთი ამბოხებულებისა და თურქეთის არმიის შეტაკებების შედეგად ათეულობით ადამიანია დაღუპული. 15 პოლიციელი დაიღუპა, 7 კი დაიჭრა ეგვიპტე ისრაელის საზღვარზე ისლამისტების თავდასხმის შედეგად. ისრაელის ავიაციამ თავდამსხმელები ცავსე ერთ სამხედრო მანქანაზე იერიში მიიტანა, რის შედეგადაც 4 შეიარაღებული თავდამსხმელია გარდაცვლილი. წინასწარი ცნობით თავდამსხმელები, რომლებიც ისრაელში შეღწევას ცდილობდნენ, ჯიჰადის წევრები იყვნენ და საზღვარზე ღაზას სექტორიდან შევიდნენ. ფაქტზე უკვე მიმდინარეობს გამოძიება. სამართალდამცავები მოსახლეობას მაქსიმალური სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. მომხდარს უკვე გამოეხმაურა ეგვიპტის პრეზიდენტიც. ჩვენი მოქალაქეების სისხლს მტერს არ შევარჩენთ. თავდასხმა ტერორისტებმა რამადანის დროს მოაწყვეს. უსამძიმრებ დაღუპულთა ოჯახებს და ვაცხადებ, რომ დაუჯელი არ დარჩება დაჯგუფების არც ერთი წევრი. ძიებას არ წვეთ და იმედი გვაქვს, თავდამსხმელებს მალე მივაკვლევთ. იაპონია ჰიროსიმას ატომური დაბომბვიდან 67 წლის თავს აღნიშნავს. ადგილობრივებმა ათასობით დაღუპულის ხსოვნას დღეს პატივი მიაგეს. 1945 წლის 6 აგვისტოს ამერიკელებმა ატომური ბომბის სახელად პატარა ბავშვი ჰიროსიმაში. სამი დღის შემდეგ კი მეორე ბომბის სახელად მსუქანი კაცი ნაგასაკიში ჩამოაგდეს. მემორიალურ ღონისძიებებს ამერიკის მაშინდელი პრეზიდენტის ჰარი ტრუმანის უფროსი შვილიშვილიც დაესწრება. ჰიროსიმა და ნაგასაკი სწორედ ტრუმენის ბრძანებით დაიბომბა. ძნელია კაცობრიობამ დაივიწყოს ატომური ბომბის აფეთქება, რომელმაც მშვიდობიანი მოქალაქეები იმსხვერპლა. იაპონელები ამ კატასტროფის შედეგებს დღემდე მძიმედ განვიცდით. 13 ადამიანია დაღუპული, 14 კი მძიმედ დაშავდა ჩინეთის არალეგალურ საწარმოში. აფეთქების შედეგად ცეცხლი რამდენიმე წუთში საწარმოს 300 კვადრატულ მეტრზე გავრცელდა. ინციდენტი ჩინეთის დროით დღის 5 საათზე მოხდა, ანუ მაშინ, როდესაც საწარმოს ყველა თანამშრომელი ადგილზე იმყოფებოდა. დაშავებულები საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. ადგილობრივი მედიის ცნობით აფეთქების მიზეზი ჯერ ისევ უცნობია. ფაქტზე დაწყებულია გამოძიება.
ამერიკაში ტყუპების 37 ყოველწლიური ფესტივალი მოეწყო. საზეიმო კოსტიუმირებული მსვლელობის შემდეგ 2000 ტყუპი ოჰაიო შტატში შეიკრიბა. ფესტივალის მონაწილეები ერთმანეთს სხვადასხვა უნარის გამოვლენაში შეეჯიბნენ. ეს ფესტივალი ტრადიციულია და ის აგვისტოს პირველ კვირას ტარდება. ფესტივალზე პირველად ორი თვის ასაკში მოხდით, მაშინ ყველაზე მსგავსების და ნორჩების ნომინაციაში გავიმარჯვეთ. წარმოგვიდგენია, როგორ უხაროდათ მაშინ ჩვენ მშობლებს. ნასა წითელი პლანეტის შესწავლას იწყებს. 567 მილიონი კილომეტრის ფრენის შემდეგ კოსმოსური ხომალდი მარსზე უსაფრთხოდ დაეშვა. ქურიოზიტის მარსზე დაშვება წინასწარ შემუშავებული გეგმის მიხედვით მოხდა. ანუ დაშვების ადგილი სპეციალისტებმა მანამდე დეტალურად შეისწავლეს. პირველი ფოტოები ნასაში უკვე მიღებულია. ხომალდი აღჭურვილია ყველა იმ ინსტრუმენტით, რაც მარსზე გამოკვლევებისთვის არის საჯარო. 17 კამერა და ლაზერი კლდის აგებულებას გამოიკვლევს და ნიადაგის ნიმუშებს აღწერს. კვლევა მარსზე 2 წლის განმავლობაში გაგრძელდება. ავღანეთმა 20 წლის წინ დაკარგული კულტურული განძი იპოვა მასამაში ბრიტანეთის მუზეუმი და ეხმარა ნივთები ბრიტანელმა ექსპერტებმა მაშინ ამოიცნეს, როდესაც კონტრაბანდისტები 250-მდე ნიმუში შავ ბაზარზე გაყიდვას აპირებდნენ. განძი 90-იან წლებში ავღანეთის სამოქალაქო ომის დროს ავღანეთის ეროვნული მუზეუმიდან გაქრა და ბრიტანეთის პირად კოლექციებში ინახებოდა. აღმოჩენილ ნივთებს შორისაა პირველი საუკუნის მოჩუქურთმებული სპილოს სკულპტურა, 3000 წლის წინანდელი ნაჯახი და ბუდას ქანდაკება, რომელიც ადრეული ქვის ხანის პერიოდს განეკუთვნება. ეს არის ბრიტანეთის მუზეუმის მხრიდან ავღანელებისთვის დაკარგული კულტურული ნიმუშების დაბრუნების პირველი შემთხვევა. დაბრუნებული განძი მალე ავღანეთის ეროვნულ მუზეუმში გამოიფინება. ჩვენ დღეს საზეიმოდ გადავცემთ ავღანეთის მუზეუმს მის კუთვნილ მემკვიდრეობას, რომელიც ქვეყნის კულტურული აღმავლობის პერიოდს განეკუთვნება. მოხარული ვარ, რომ ბრიტანეთმა ამ საქმეში თავისი წვლილი შეიტანა.